ჩვენში გადაცემა სახალხო კონტროლი, მე ვარ ჟურნალისტი ლიზა ვადაჩკორია. დღეს დავიწყეთ უკვე ტრადიციული რეპორტაჟით, ეს არის თავშესაფარი მოხუცებისთვის, თუ როგორ პირობებში ცხოვრობენ ისინი. დედაქალაქის ერთ-ერთ სახლს ვამოწმებთ და შემდეგ გადავდივართ კვების ობიექტებზე, რომლებიც მდებარეობს ავტომაგისტრალზე თბილისი ხაშური. ქიმიკატების საშინელი სუნია, აუტანელი სუნია, თქვენთვისაც არ შეიძლება. წარმოიდგინეთ, ეს ითვლება, რომ ეს არის კარგი პირობები. ეს ითვლება, რომ კარგი პირობებია, კი. და ერთჯერად პამპერსაცაც რეცხავთ? არა, ხალბატო. აბა რატო აშრობ? აბა რატო აშრობ? არ არის გაგლეჯილი და გაფუჭებული და დაუდებ ისე. ეხლა რო გითხარ, რომ ყველა დღეობანი არა, თუ შეიძლება? არა, ყველა დღეობანი. თბილის გავწთით. ამოვედით და მოხვდით ზღაპარში და ნახოთ აბა როგორ დაგხვდებიან ზღაპარში. ჯერ შევითახვით, აქ უფროსი მე ვარ და ჩვენ თანამშრომლთა რა გაარკვია? რა გაყვირი? რატო ყვირი ხარ? ჩვენ ყოველთვის მოვდივართ მოულოდნელად გაფრთხილების გარეშე და არავისთან მოლაპარაკებას არ ვაწარმოებთ. პრინციპში მე დავამთავრე ვაი დაწყებას და ბედნიერი დამთავრება. საბოლოოდ ზღაპრის ბოლო კეთილია და ყველაფერი კარგად დასრულდა. ჩვენ მაყურებელმა იცის, რომ ჩვენ ხშირად დავდივართ მოხუცთა სათნოების სახლში, იმ ობიექტებზე, სადაც უვლიან მოხუცებს, ავანტყოფებს და ვიყავით ასევე თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, სხვადასხვა ქალაქებში. ამჯერად ვართ ზაჰეში, ნიკო კეცხოველის ქუჩაზე და აქ არის კერძო სახლი, სადაც უვლიან მოხუცებს. ეს არის ეზო. მოგესალმებით. ეს 4 ადამიანია მარტო? 4-ზე მეტია გარანდროს არ არის. ეს გარეცხილი სარეცხია, ეს იმ დასარეცხებია. საჭმეს უმზადებ ეგარი. ეს უნდა გავიტანო განს, გავრეცხო. როგორ გძნობთ თავს? აი სუფთა თეთრეული გიგიათ, მესი ამომნა. ყოველ სამ დღეში გიცვლიან და გისუფთავებენ. ცუდი პირობებია მთავრობაში. მთავრობის მიერ ცუდი პირობებია ძალიან. რას ნიშნავს ცუდი პირობებია? რატო აი არაფერი არ აქვს ამათ. რა გაკლიათ? მთავრობის ხელშეწყობა. ახლა მე მაგალითად სანეპიდან ვარ. აქ ისო და მართა. დიახ. კიდეს მომიცდი მეთქი და შემევედი. ახლა არაფერი ის არ არის ხელშეწყობა მთავრობიდან. აქ არის სარეცხი მანქანა? და აქ ირეცხება ამ სუნში? და ამ სუნში სარეცხი მანქანის სუნში ხართ? ეს ხო ქიმიური სუნია. საძინებელში სარეცხი მანქანას რა უნდა, რატოა? არ არის მე პატრონი აქა და ჯერ ერთი ხმაურიც რო არის მაგაზე. გეთახმებით, გეთახმებით, ხმაურიც. კი. თქვენ ხარ დამხმარე მოვლელი ქალბატონი, ხო? აი მე საქავწე ვარ, აი მოგდაგი და ოჯახია, მე კი არაფერი, აი შემო. არა, კი, თქვენ აქცევ ხართ გასაგებიან. კი ბატონო, კი. არა, მე თქვენ სივრცეში არ შემოვალ, ეს ბევრად მოწესრიგებული სიტუაცია. კი, მე კერძო საკუთრებაში არაფერი არ მესაქმება. მე აი აქ მაინტერესებს უშუალოდ როგორ ყოფაში არიან ხანდაზმულები. მე გეტყვით რაც უნდა იყოს. აქ უნდა აშენონ აი ამ ადგილზე ახლა. უნდა აშენონ აბანო. ხო. ესენი ვერ დადიან აი სპეციალური კაფები თუ ბანაო. აგერი ფარი სპეციალური კაფები ვერც ერთი მაგრამ ხო არის რომელსაც აი ეტლით შეიყვან და რაღაც. კი. და მანდ უნდა აშენონ და ამ მანქანასაც იქ გავიტანთ. ხო და რამდენი ხანია ეს ობიექტი არსებობს? ნუ აი ეს მოხუცებს. ეს მანქანა არსებობს დიდი ხანი არ არის. ამ ზამთარს არსებობს ესა. თორე შენობა რამდენი ხანი არსებობს? შენობა თაბაბას დროინდელია, ნაქირავები. აი ნაქირავები კი და აი აქ მოხუცები, ხანდაზმულები რამდენი ხანია ყავთ? მე მოვედი 20 ოქტომბერს და მანამდე არაფერი ვიცი. შემოგვი კაი ხანი რა. გასაგებია 20 ოქტომბერს მომძანდით. ნუ პამპერსები არის უყურებ. თეთრეული ნამდვილად სუფთა, ნუ სუნი ძალიან ძიმია.
ქიმიკატების საშინელი სუნია, აუტანელი სუნია, თქვენთვისაც არ შეიძლება. ეს კიზამთ, მაგრამ ხო შეიძლება მანამდე აი ამ ხელა კორიდორია გარეთ გაიტანოთ. რაღაც რაღაცაები მომწონს და მივესალმები, მე ასეთი სუფთა თეთრეული არსად არ მინახია, როგორ თქვენთანაა, მაგრამ ესეთიც არ მინახია. კი ბატონო. მიხარია რომ ამას აკეთებთ, მაგრამ არ მომწონს ის, რომ ეს არის აქ და სუნთქავენ ამაში. წერი კი არის შეღებილი, მაგრამ აი ესეთ პატარა სივრცეში 4 ადამიანი, თავისი კრიტერიუმები აქვს, თავის მოთხოვნები აქვს, თავისი ნორმატივები აქვს, როგორ უნდა იყოს მოხუცები განთავსებული. ასე სივიწროებში არ უნდა იყოს, ერთმანეთი არ უნდა შეაწუხონ. სარეცხი მანქანა არ უნდა იდგეს, არც ხმა, არც ქიმიკატის სუნი არ უნდა აწუხებდეს მოხუცეს. ამათმა დაიმსახურეს ის, რომ ბედნიერი სიბერე გაატარონ. თავრობა ამაში სხვათა შორის საკმაოდ სოლიდურ თანხებს იხდის. აქ გაგყავთ ეზოში? ეხლა მოსაწესრიგებელია ეზო, ჯერ არ გაგყავთ ქალბატონი, ჯერ არანაირად არ გაგყავთ. ერთხელ მყავდა რუს ქალბატონი რო არის გალინა გამოყვანილი და მცივაო და შევიყვანე ისე თორე აქ მაგი. აი ზუსტად ქალბატონ გალინას გამომოვედით, ჩვენ გვითხრეს რომ აი ხშირად არის ისე რომ გარეთ გაყავთ იძახის თხოვს და არა ჯერა, აი რა მითხარით, იცით? აი ასეთი ბალიშები და აი ესეთი მატრასები და ისინი რო გაქვთ, აი ამის გამოცვლის საშუალება არა გაქვთ? გამოცვლის ალბათ, ქალბატონი სუნიანია, ფასი განსაზღვრავს ხარის, არ არჩება ისიც ხანი იან და ხან არის, არავინ არ ამბობს საკუთარ თავზე ცუდი ვარო. მე გეუბნით, აი მეზობლებია, გადით იკითხეთ, ნახეთ, არ არჩება არ სახელმწიფოს, მაგრამ აქ არანაირი დახმარება, თეტრიანი არ არის, კილო წიწიბურა არავის მოუწოდებია, რაც მეკავრა 20 ოქტომბრიდან დედის სულს გეფიცები. პამპესი ხაზმა, აი ეხლა ის შეუნახე ჩემ მეპატრონეს, მაგრამ ჩვენი წერან ქალბატონს რომ იხდი, მაგდენი ჭკუა არ აქვს, ვითომ მეხმარება. პამპესი მშალია, ყველაფერი სველი, მატრასი სველი, თითონ სველი, ბალიში სველი, ლეიბი სველი, ვე ხვეწი არის. არავინ არ იცის რა გველის ხვალ და შეიძლება ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ ან თქვენ ან მე აღმოჩნდეთ ხვალ ასეთ მდგომარეობაში. მარტო ვენ ღმერთო დამიფარი არ გავგიჟდე მეთქი. და ეს არის კერძო, ხო? კერძოა ქალბატონო, ეს ბინა ნაქირავები. იქ ამ ბინაში და წარმოიდგინეთ, ეს ითვლება რომ ეს არის კარგი პირობები. ეს ითვლება რომ კარგი პირობებია, კი? სამწუხაროა რომ ასე ვართ მოწყობილები, ჩვენი ქვეყანა ასეა მოწყობილი, სუფრასთან დავჯდებით და წინაპრების სადღეგრძელოებს სვამთ და ლამაზ-ლამაზ სიტყვებს ვამბობთ და ამ შემთხვევაში აი ასეთ ყოფაში ყავთ ხანდაზმულები. მე მგონი სირცხვილია. აი რუსი ქალბატონის ვისი გულის კაცი შვილი არ მოსულა სანახავთ, კი? თვეში ერთხელ დარეკავენ, ჰა? ორი დღე სიცხე კონდა, ისწამლებით ჩვენ უყიდეთ ყველაფერი. არა, ის 1000 ლარი ხან გვიხდია, ხან არა, ხან ვეხვე. თქვენი სახელი როგორ მოგმართოთ? ნინო ბაქრაძე. ქალბატონო ნინო, იცით რა მაინტერესებს? აი ხა 4-ვე ერთად რო არის, ცოტა რთულია. თქვენთვის შეიძლება მარტივი იყოს მაგით მოსმოვლა. არა, პირიქით არა. მარტო კინა უფრო ვერად ჩერდებიან. მარტო არ არის საუბარი, მაგრამ როგორც ვიცი, რაღაც გარკვეული ფართი უნდა იყოს, ანუ გარკვეულ ფართი უნდა იყოს ერთი მოხუცისთვის გამოყოფილი და აი ასე სივიწროვეში. ეხლა და გეტყვი. ყველაზე დიდი რაოდენობა არის ამ. და ერთჯერად პამპერსაცაც რეცხავთ? არა, ქალბატონო. აბა რატო აშრობთ? აბა რატო აშრობთ? არ არის გაგლეჯილი და გაფუჭებული და დაუდები ისეო. ეგრე სად არის ქალბატონო? 1000 ლარად ვერ გამოგდის და დამერ ნახეთ რა. აი ეს უკვე. ეს უკვე არ იმას იზავს, არ შეიწოვს სითხეს. არ უნდა შრებოდეს. აი ვრეცხავ. აი ვრეცხავ აქედან. აი აქ არის მშრალი. ვიცი რომ ეს არ არის ეს, მაგრამ არ ერთჯერადია გასაგები გავიქ. შენაც მოვედით, იმიტომ რომ მივიღეთ სიგნალი რომ აი ზოგჯერ მოხუცები გამოყავთ და ავიწყდებათ მერე შეყვანა და რაღაცა. ეს რა თქმა უნდა სუბიექტური აზრია, იმიტომ რომ შემთხვევით გამვლელმა შეიძლება რაღაცა დაინახოს, მაგრამ არა ზუსტი ინფორმაცია მოგვაწოდოს შემდეგ. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვამოწმებთ ამ ინფორმაციას და მოგაწოდებთ უკვე იმას, რასაც ჩვენ დავინახავთ და ჩვენი კამერები რასაც დააფიქსირებენ. პატარა ეზოა, სახლიც კერძო სახლია, აქ სულ 4 მოხუცია. როგორც გვითხრეს, სახელიც კი არა აქვს ამ სახლს, უბრალოდ თამარ წერეთელი არის ეს ადამიანი, რომელიც ახდენს პატრონაჟს ამ მოხუცებზე. აი რა გითხრათ, ყველაფერი ძალიან მოგზალებულია, თუმცა არის საქანელა. არის სავარძელი, აქ უყვართ ხოლმე ჩამოჯდომა? აქ უყვართ ხო?
ნუ სულ 4 ადამიანი ალბათ ეს ერთი სავარძელი ყოფნით რიგრი გობით თუ როგორ გამოდიან. არ ვიცი, აჰ. ზოგი ეწლით არის, ზოგი გასაგები. აქ ამზეურებენ საბას, ესეთ საშინელი კორიდორის გასვლა გვიწევს, რომ მივიდეთ თვითონ უშუალოდ. რომ მივიდეთ უშუალოდ მოხუცებამდე, 4 ხანდაზმულია ობიექტზე. და აი ნახეთ, კარაკი თითო ულუფაში, შაქარი, პური, გახუხული პური და ნახოთ კიდე აი რის რას უმზადებენ, აი აქ წყალია დადგმული და უბრალოდ მე შეუშალე ხელი. ა ვერმიშელი უნდა მოეხარშათ. და აი რამდენ ხანში მითხარით რომ აბაზანა არა გვაქვსო და აბაზანას ვაშენებთ. არა, რო დავბანოთო, ვერ ბანთო. აბაზანა შორია და ვერ გვიჭირთ ჩვენას. გვიჭირთ ქალბატონო ჩვენას და იმით. შამპუნებით ვასუფთავებთო, ხო მითხარით? კაფებით. კაფებით, კი. ცოცხალი თავით არ გამოვაიფისო რო არ იქით, მიდი კითხეთ, წამოდი და იბანეო. არაო, ფილტვის ანთებას ავიკიდებო, გონჩხაში ვარდებიან. თორე კალინას ვბანაო. ალის პრობლემა გაქვთ, ის მოკავებული რო გაქვთ. წდება ხოლმე ხო? ეხლა რო გითხარ, რომ ყველა დღეობა არა, თვეში ერთხელបាន. არა, არა, საფოში ყველა დღე. სადა გაქვთ საჭმელი, შეიძლება ვნახო იმისთვის. მე თქვენი მაცი ვარიც, ვინაიდან არის, ამიტომ მე არ იმაშვები, არ კიდევ ხელს. ხო. კი ბატონო. ეს ბავშვა მიურმოურია, ეტყვა. აი ეს ამათი ძეა. ნუ ჩვენი საერთოა ყველაფერი რა. აბა როგორ გითხრათ? იმისია, ამისია, ვინ რას მოინდომებს. მენი არ გვაქვს დასტაბილებული. ორჯერ კარგად ვაჭმევთ და ერთხელ ხილი არის, ნამცხარი, აი ნამცხარის მაგათი აგერად მიდებს. აგერა. ჩვენ ამას არ არის, ვიცი მე ძნელობ საერთოდ. ფანო კექსიც აგაქვს. კი, კი, ეხლა ამას ბელეუსაც არ აკლებ. ეს ყველაფერი გავიგე. ყველაფერი აბსოლუტურად იქნება, რომ აი ეს ყველაფერი სამზარე იმას აკეთებთ იქ და ამას გამოასწორებთ და იმასაც მიასუფთავებთ და ასე შემდეგ და მატრასებსაც გამოცვლით, გავიგე. მაგრამ ეხლა რა მინდა გთხოვოთ? სურსათის უნებლობის კოდექსიდან გამომდინარე. ა როდესაც სადაც კეთდება საჭმელი. არა ოჯახისთვის, ოჯახის წევრებისთვის, თუ აქ უკვე ოჯახი თვითონ ზრუნავს. არამედ კიდე მოხუცებისთვის, მომხმარებლისთვის, ადამიანი როდესაც იხდის თანხას, ის არის უკვე მომხმარებელი. ამ შემთხვევაში ვინაიდან ხანდაზმულებს ვეხებით, ორმაგი პასუხისმგებლობა აქვს, როგორც ბავშვების მიმართ, ასევე ხანდაზმულები. ჩემთვის განსხვავება ნულოვანია. და აი ნახეთ, არ შეიძლება რომ აი ესეთი სიტუაცია იყოს. ამ სიტუაციაში თქვენი ჭამაც არ შეიძლება. აი ეს უნდა მოწესრიგდეს, ცვენა არ უნდა მიმდინარეობდეს და ზევიდან უნდა ვიყოთ დაცული, როგორც აქ არის ჭერი მოწესრიგებული. აი ეს ყველაფერი უნდა იყოს მოწესრიგებული. მესმის ზევით რაღაც პრობლემა გაქვთ და ჩამოგდით წყალი. ხო, სწორია. მე თქვენში უყურებ ძალიან შრომელ ადამიანს, იმიტომ რომ ოდესაც აი ესეთ პირობებში აი ცდილობთ გაკრული, აი პატარ-პატარა რაღაცა რომ ესთეტიური მხარე გაუმჯობესოთ, ეს ნიშნავს იმაზე, რომ შრომელი ადამიანი ხართ და ესთეტიკა ძალიან მოგწოთ. ამიტომ გთხოვთ, როგორც აქ აკავთ აი ყველაფერი მოწესრიგებული, ასევე მომიწესრიგეთ ის. ძალიან გთხოვთ. გადაწყვეტილი გქონდა. აი ხო, თქვენ არ მოსულიყავით მაინც. ხო გამოთვა, გადაწყვეტილი გქონდა. და ჩვენი გამოსვლის ხო დაჭკარდება. იგენაცვალე. კი, უდავოდ. იმიტომ რომ ჩვენ გვექმნება დისკომფორტი. კი ბატონო. კი, მართალი ბძანდა. განა იმიტომ რომ თქვენ მოხვედით, ჩვენ დისკომფორტი. მე მოხუც რატოული, იმიტომ რომ რაღაცა რო არ წავიდე შორს, რომ მე წუხდები ეგენი რო წუხდებიან. როვერშელი, მე ნერვიულდები. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ასე არის. ნერვიულდები. ძალიან დიდი იმედი მაქვს გენდობის. აი ეხლა როგორ გინდა, მობძანდით, როცა გინდათ არაფერი დამიმართმოვა და ძალიან გთხოვთ, რომ აი ცოტა ცოტა მეტი ყურადღება და გავიტანოთ. საშუალება არ უნდა სარეცხე მანქანის გატანა. იმდენად პატარა ტერიტორია და სივრცეა, რომ დიდ არეალს ვერ ხედავ ჩვენი გადაღების. რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, თუ შიგნით რა ხდება და როგორ პირობებში ცხოვრობენ ეს ადამიანები და ზოგადად მინდა აღვნიშნო ის, რომ ეს საკმაოდ დიდი შრომა და ძალიან რთულია მოხუცებს, ავანტყოფებს მოუარო, იმიტომ რომ
ჯანსაღი ადამიანისგან რა თქმა უნდა განსხვავდება ის ადამიანი, რომელიც უმწეოა და რომელსაც განსაკუთრებული მოვლა სჭირდება. ნამდვილად დიდი შრომა და ნამდვილად პატივი უნდა ვცეთ იმ ადამიანებს, ვინც მოკიდებს ხელს ამ საქმიანობას, მაგრამ ამავდროულად საპასუხისმგებლოა და რა თქმა უნდა დიდი კონტროლი სჭირდება ამ საქმეს. ამიტომ ეს არ არის ბოლო ობიექტი, რომელსაც ჩვენ ვეწვიეთ. ნიკო კეცხოველის პირველი ა ნომერი, ეს არის თბილისი ზაჰესი და ჩვენ ვნახეთ ის სახლი, სადაც დღეს 4 მოხუცი ცხოვრობს და გაჩვენეთ თუ როგორ უვლიან მათ და რა პირობებში ცხოვრობენ ისინი. საქართველოში ბევრი ზღაპარი არსებობს, მაგრამ ერთ-ერთი რესტორანი ზღაპარი მცხეთის რაიონშია, ზუსტად აი ამ ავტობანზე, რომლითაც უამრავი მანქანა მიდის. ნახეთ როგორ ინტენსიური მოძრაობა დასავლეთისკენ. მოკლედ ჩვენ თბილის გავწთით, წამოვედით და მოხვდით ზღაპარში და ნახოთ აბა როგორ დაგხვდებიან ზღაპარში. ჩვენ ვართ მცხეთის ტერიტორიაზე, რესტორანი ზღაპარი და მათი სამზარეულო. მოდით აბა დავათვალიეროთ. რა თქმა უნდა, სადაც ჩვენ შევდივართ, მოგესალმებით. ფუსფუსი იწყება. აჰა, სუნები არაჩვეულებრივია. ჭერი მოწესრიგებულია, კედლები მოწესრიგებულია. აი პირველად რასაც ვუყურებ, უჟანგავით არის ყველაფერი გაკეთებული აბსოლუტურად. გამწოვი გაჩერებული ამ წუთში, ჩვენს გამო გააჩერეს, რომ ხმის ჩაწერა შევძლოთ. თუმცა აი კონდენსატია და საკმაოდ ლომათაც. როდის გაწმინდეთ? და აх, ესეთი მუშაობა გაქვთ, რომ ერთ დღეში ასე მოდის იწვეთება კონდენსატი? აი ნახეთ, აქაც უკვე ჩამოჟონილია, აქაც და ზევიდან აი პირდაპირ აი წვეთავს, იქედან უფრო კარგად შევხედავთ. მარტო ერთ-ერთი სამზარეულო გაქვთ, ბატონო, თუ ქვევითაც არის. აი აქაც ნახეთ, აი აქ ყველგან აბსოლუტურად კონდენსატი სამწუხაროდ წვეთავს. ეს რა არის, რასაკეთებთ? წიწელსწოთ, ასე საინტერესოთ. თქვენი მეთოდიკა გაქვთ. რაც მომწონს ჭურჭელი, ესეთი ტაფები სიმართლე გითხრათ არსად არ მინახია. თვითონ წავხ ამას. არის კრავს. რო დამოგაახურო, გასული უნდა გამოთო, გასაყვავ ცეცხლის გარეშე. ეს არდეს, უბრალოდ გასიწავ. გასაგებია და მაშინ არის კრავს. აი ეს იქნება სასწავლებელი სხვისთვის და ასეთი სუფთა ჭურჭელი გექნება. ჭურჭელი მომწონს. რა სიხშირეთ ასუფთავებთ? აი გადაპრიალება რო ჭირდება, დამტრეულია. სანამოთ ყოველთვის ზაკოინაში ვდებ. ა? ნაცვლად ხავწოვებ. კი. კი ბატონო. დანარჩენი, ნუ რასაც უყურებ, ბუზები არის და ეხლა დაიწყო, თუმცა ბადეები არის კედლებზე, მაცივრებ ჯერ არ შევხებივარ, იმიტომ რომ კარები არის ღია. აი იქაც სახაჭაპურესაც ნახავთ, ეს არის ხინკლის ადგილი, სადაც ხინკლის ცომის გატარება ხდება, ყველგან აბსოლუტურად უჟანგავია და აქ კიდე დაუბრუნდებით. მაცივრებს დაუბრუნდებით. ჯერ ვნახოთ, მოდით აი აქ სამზადდება ხაჭაპური, იმიტომ რომ საქართველოში ყველაზე მისაღები კერძი არის ხინკალი და ხაჭაპური, ამიტომ სადაც აი ცხობა მიმდინარეობს, ცომთან მუშაობა, ის ჩვენთვის არის ყველაზე მეტად საინტერესო. მოწესრიგებული ქალბატონი, მოწესრიგებული მაგი და მოწესრიგებული კედლები. ურსაცაკაც ხო? ეს ღუმელი ვიცი რომ ძველებური ღუმელია და ბევრად უკეთესად აცხობს და უფრო გემრიელი გამოდის ვიდრე ახალი თანამედროვეები და ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი არცulis, ბევრი ბიზნეს ოპერატორი. აი აქ არის ყველის გუნდები, არის ლობიო გამზადებული, ეთყობა რომ ახალია, ოღონ არაფერი არ არის დასტიკერებული. ეხა შეხედეთ, ეს კვარცხი საიდან არის? გამარჯობა. და რატო გჭირდება? მეც კამერები გაიჭირე. მოიცადეთ, რა შვები? რა საკეთო? ჯერ შევითახვით, აქ უფროსი მე ვარ, და ჩემ თანამშრომლზე რა გაარკვი? რა გაყვირი? რატო ყვირი ხარ? გითხრათ. რო გაძლებერე გაგატაღების უფლება. და ვინ გითხრათ როგვა? კამერა თორე. თორე რას იზამ? რას ვიზამ და დაგილესავს მამა მაგა. მიდი მოსინჯეთ. ტერიტორია დატოვე. მოშევითახვით და მე გადაიღე რაც გინდა. აქ არაფერი არ არის გადაუღებელი. გეთანხმებით. რო ყველაფერი რაც ნახე ჯერჯერობით მოწესრიგებულია. ცოტა მოულოდნელი აგრესიული დახვედრა ქონდა მენეჯმენტის
მხრიდან. მაგრამ მე მგონი ყველაფერი გავარკვიეთ, ავუხსენით. ზოგჯერ ხდება ხოლმე, როდესაც სახალხო კონტროლის გადამღები ჯგუფი შედის ობიექტზე. ყველა არ ხდება, რა თქმა უნდა, ხელგაშლილია, ეს ბუნებრივიც არის. თუმცა მე არ მახსოვს გადაცემა, რომელიც არ გასულიყო აბსოლუტურად ობიექტური კადრებით და რეალური სურათით. მხოლოდ ის, რაც ჩვენ დახვდა. და კიდევ ერთხელ შევახსენებ ყველას, აბსოლუტურად ყველას, ჩვენ მთავარ პრინციპს. ჩვენ ყოველთვის მოვდივართ მოულოდნელად, გაფრთხილების გარეშე და არავისთან მოლაპარაკებას არ ვაწარმოებ. მაცივარი, სადაც მზაკერძებია, აქ უკვე სტიკერები არის მზაკერძებზე დაკრული. Ну, зогзи არის და зогзи არა, გამორჩენილია და ახაც რეკომენდაციაში მივცემ აუცილებლად სტიკერები იყოს და ძალიან მარტივად კოროზია შეიძლება აღმოიფხვრას პულივიზატორით. თუმცა აი შეხედეთ, ხშირად მეუბნებიან, რომ ძალიან ბევრს მუშაობთ, ამიტომ მაცივრები ისურება. აი ნახეთ როგორი სუფთაა. აი შეხედეთ. აი როგორი გაწკრიალებულია. ნახეთ, რეზინებით როგორიც აი ამორეცხილია ყველაფერი. ანუ ეს ყველაფერი თუ კი მოინდომა და თუ კი მომუშავე პერსონალი არის მონდომებული, ყველაფრის შესაძლებლობა არსებობს. კედლები ვთქვი კიდევაც, რომ ძალიან მოწესრიგებულია და არსად აბსოლუტურად ჭერზე ცვენა არ მიმდინარეობს. რეკომენდაცია იქნება ჩემი ჩართვის წინ აუცილებლად უნდა გასუფთავდეს კილერი ყველა ვარიანტში. უჟანგავები უკვე ვთქვი და შეგპირდით, რომ მაცივრების გამო დაბრუნდებოდი. ნახეთ, აბსოლუტურად ყველა მაცივარი მოწესრიგებულია. Ну, აქ არის სტიკერები მიკრული, მაგრამ მაინც სტიკერებთან დაკავშირებით მივცემ რეკომენდაციებს, რომ უფრო რეკომენდაციას რომ უფრო ყურადღებით იყოს. აქაც არის სხვადასხვა პროდუქტის დამუშავების ადგილი, სანამდე მაცივარში შევა, სხვადასხვა ფერის დაფებია და ესეც ძალიან მომწონს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ხორცე და თევზი ერთდაიგივე დაფას არ ხმარობენ და ასეც უნდა იყოს. მაცივარზე არის -7 გრადუსი ტემპერატურა. მაცივარი არის ისეთი, რომ ტემპერატურას თვითონ ინარჩუნებს და ინახავს. ტემპერატურულ რეჟიმი არის აქ განსაზღვრული და შეიძლება გადამოწმდეს თუ რომელსაძე როგორი ტემპერატურა იყო. აქ არის ნახევარ ფაბრიკატები დაჭრილი. კარაქს როდესაც გახსნით, კი არის შეფუთული, მაგრამ მაინც თავდასხმის მიზნით ჯობია კონტეინერში გადავიტანოთ. ეს არის თევზის ულუფები, ალბათ სამწვადეთ აწყობილი და თევზი ყველა უნდა იყოს აბსოლუტურად შეფუთული, იმიტომ არ აი იმიტომ არის ცუდი, თუმცა სხვანაირად ვერანაირად ვერ იზამ. აი ხშირ შემთხვევაში აი ეს შეკრები ზიანდება, თუმცა ყველაფერი გაყინულია, ყველაფერი ტემპერატურულ რეჟიმის დაცვით არის და ყველაფერი არის სწორად შენახული, მაგრამ გაყინვის ბადაც უნდა იყოს, ანუ გაყინვის თარიღიც უნდა იყოს მითითებული. მაცივრების მდგომარეობა როგორც ყველგან აქ არის გაპრიალებული და კილერები აუცილებლად გავასუფთავოთ, აი ეს აუცილებლად შენიშვნის სახით უნდა მიუთითოთ. აი აქაც მაცივარი არის მოწესრიგებული, ხორცი არის სხვადასხვა კონტეინერებში ჩალაგებული. ხორცპროდუქტები, კონტეინერები ყველა არის თავდახურული, რაც რა თქმა უნდა სწორი და კარგია. ნახეთ, აი ნახეთ როგორი მოწესრიგებულია ყველაფერი. სიმართლე გითხრათ, ჩვენ გარკვეული პერიოდის უკან აქ ვიყავით, ალბათ ერთი წლის უკან, ოღონ ამ ობიექტზე არა კონკრეტულად ახლომახლოს და ეს ობიექტი ჩვენ დაგვიკეტეს მაშინ, ანუ მთლიანად ჩარაზეს და ყველა გაიქცა აბსოლუტურად და ამიტომ აი სუთავში მქონდა და რატომღაც აქ ველოდებოდი სიმართლე გითხრათ სიბინძურეს, მაგრამ რაც ვნახე 10 გრადუსი ტემპერატურა, ყველანაირ მოლოდის გადააჭარბა. აი ნახეთ, ეს არის მშრალი საწყობი. ნახეთ, აი აქაც არა, ხელი ამიწევია. ხელი ამიწევია. ნახეთ, ეს არის შრალი საწყობი. თუ კი არის სურვილი ბიზნეს ოპერატორისა, თუ კი ბიზნეს ოპერატორი არის მოწესრიგებული, ყველაფერი შეიძლება. დიდი ეზოა, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ აქ მინდის რაღაც სერიოზული, რაღაც სამშენებლო სამუშაოები ეტყობა ფართოვდებიან, ან განახლება, თუმცა აგერ ღია ტერასა დღეს ძალიან კარგი მზიანი ამინდია და მასპინძლობს ზღაპარის სტუმრებს, ეს კარგია. თუმცა ჩვენ მოდით ეხლა ხელი არ შეუშალოთ სტუმრებს და დავათვალიეროთ. აი ეს სივრცე, ეს არის ფანჩატური. ჩვეულებრივი უბრალო ხის მაგიდა და სკამები. აქ ალაგია ინვენტარი, იმიტომ რომ მიდის სარემონტო სამუშაოებია, თუმცა აი ძალიან ლამაზი ეზოა, მწვანე.
ხეები, ბუჩქები, ფიჭვნარი, ყველანაირი მცენარეა, რაც სასიამოვნოა. აი, გაზაფხული, ზაფხულის პერიოდია, როდესაც სულ გინდა ქალაქგარეთ გახვიდე და სადღაც ბუნებაში, ტყეში დაჯდე, თუნდაც პიკნიკზე, თუნდაც რაიმე რესტორანში, სადაც სუფთა ჰაერზე გემრიელ კერძებს მოგართმევენ. აბა მადონა, გემრიელი კერძების ამბავში როგორ არის ზღაპარი? ეს არის საჭუჭლე განყოფილება, ანუ აქ საჭუჭლე განყოფილებაც კი ცალკე აქვთ და სუფთა ჭუჭელი, სადაც მოთავსდება. ანუ აქ გვეჭველი ხასპი აქვთ დანერგილი და სწორათაც აქვთ დანერგილი, იმიტომ რომ აი ეხლა ასე მგონია, ვზივარ და ხასპს ვკითხულობ. ორი თხოვნა მაქვს. ერთი ის, რომ ჩემ გადაცემებს მითხარით, რომ შემოვედი, რომ უყურებთ. მაშინ აი ეს გააკეთეთ, ნახეთ, აუცილებლად გააკეთეთ ის, რომ კულერი უფრო ხშირად გაწმინდეთ. აი ეს არის ძირითადი სუსტი წერტილი ამაციურების და გაწმინდეთ. აბა დანარჩენი რეზინები და ქვევით ყველგან აბსოლუტურად ყველაფერი მოწესრიგებულია და თხოვეთ თანამშრომლებს, როდესაც გახსნიან კონტეინერს, აუცილებლად დახურონ. და ერთი თხოვნა მაქვს კიდევ თქვენთან. ეს არის, როდესაც ალუმინის ქვაბში რაღაცა შეინახავთ, გააკეთებ, არ შეინახოთ. ძალიან ბევრი კონტეინერები გაქვთ, ამის გასაჭირი არა გაქვთ და კონტეინერში გადაიტანეთ. ბოსტეულის დასამუშავებელი ჩანები, ჩანებიც კი ცალ-ცალკე აქვთ და აქ არის უკვე ჭურჭლის სარეცხი, უშუალოდ სამზარეულოს ჭურჭლის სარეცხი, ანუ ყველაფერი აბსოლუტურად არის ცალ-ცალკე. აქედან შედის ჭურჭელი, აი უფროსი მეხმარება. დაბინძურება გამორიცხულია, რომ მოხდეს ისე, რომ აი ვთქვათ, როდესაც ძალიან ბევრი ხალხია და დიდი რაოდენობით ზეთის ხარშვა მიმდინარეობს, აი მაშინ რომ არ დაისვარო სუფთა ჭურჭელი, ამიტომ არის ცალკე გაკეთებული სუფთა ჭურჭლის საწყობი. პრინციპში მე დავამთავრე, ვაი დაწყებას და ბედნიერი დამთავრება. როგორც უკვე გითხარით, ზღაპარში მიდის რემონტი, ხდება ამ რესტორნის განახლება და ასევე გაფართოება, მე როგორც მივხვდი, ამიტომ ის ძირითადი საპირფარეშო დაკეტილი იყო და ეხლა ამჯერად აი ეს არის მოქმედი ტუალეტი. აი რა გითხრათ, პრინციპში წარმოდგენა გვაქვს, ახალი უნიტაზია აშკარად, ახალი ნიჟარა და ონკანი, თუმცა ცოტა გასაწმენდია. ეს არის თხევადი საპონი, ერთჯერადი არის, ხელსახოცი ნამდვილად არის, ეტყობა რომ ახალია, გაკეთებულია და თუ ყველაფერი ესე იქნება, აი მინდა გაჩვენოთ კიდევაც, აი ეს კაბინა, რა თქმა უნდა აქ კარი იქნება. საბოლოოდ მივესალმები, როდესაც არა მხოლოდ დარბას, არა მხოლოდ სამზარეულოს, არამედ სველ წერტილებსაც სათანადო ყურადღება ეთმობა და ეს მიანიშნებს იმაზე, რომ მენეჯმენტი და პერსონალი ფიქრობს თავის და ზრუნავს თავის მომხმარებელზე. ესეც მნიშვნელოვანია. ჩვენ იზღა დაგვრჩენია, რომ დავტოვოთ ეს ობიექტი, ეს ზღაპარი, რომელიც არც ისე ზღაპრული აღმოჩნდა ჩვენთვის, მაგრამ საბოლოოდ ზღაპრის ბოლო კეთილია და ყველაფერი კარგად დასრულდა. და უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვართ მცხეთის რაიონში და ეს არის ცენტრალური ავტომაგისტრალი თბილისიდან დასავლეთის მიმართულებით. რესტორანი ზღაპარი. ამასობაში ძალიან დავცხა პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით და მივადექით საცხობი ბორჯომი. ეს იგივე ადგილია, მცხეთის რაიონი, ავტომაგისტრალი თბილისი დასავლეთი, თბილისი ხაშური ესე ვთქვათ. და ეს საცხობი ძალიან გვაინტერესებს, იმიტომ რომ აქ არის განთქმული მცხეთური ღვეზელი, ხაჭაპური, ლობიანი, პონჩიკი და ასე შემდეგ. ნახეთ რამდენი გემრიელობაა. ოუ, წიწაკები, აი ეს არის წიწაკები, ნახეთ. ეს იქნება ცხარე ლობიანი. ძალიან კარგად და ლამაზად გამოიყურება, მაგრამ მოდით ვნახოთ რა ხდება შიგნით საცხობში. იატაკი არის მოპირკეთებული, ზეთი არის გამოცვლილი და სუფთა, აი ნახეთ, აქაც სუფთაა.
ღვეზელებსაც ეთყობა, რომ აი ნახეთ, შავი წინწკლები არა აქვს, ანუ ნამწვი არა აქვს და დალექილია და ეს იმაზე მეტყველებს, რომ აი ასეთი ნამწვი, რომელსაც ფილტრავენ, აი ესეთი არ უნდა იყოს ზეთში და ეს არის გაფილტრული და მოწესრიგებული ზეთი, ეთყობა, რომ სუფთა და ახალია. ზედაპირები კარგია, კარგი სინებია, კედლები მოწესრიგებულია და ჭერს ეტყობა რეცხავენ, ნახევარი გარეცხილია, ნახევარი გასარეცხია და აბლაბუდაც, ნახე აბლაბუდები სამწუხაროდ ცოტა არის დარჩენილი. ხოვნა მაქვს თქვენთან, როდესაც იატაკს წმინდავთ, მესმის, რომ რამოდენიმეჯერ წმინდავთ დღეში, აუცილებელია, რომ ტილო გაიტანოთ და აქ არისო სამზარეულოში. კულერი ჩემ გადაცემას თოუყურებთ, უნდა გაწმინდოთ, კულერი სუფთა უნდა იყოს. აი ძალიან მარტივად იწმინდება, აი. აი შეხედეთ. არ გეკადრებათ. კედლებს რო ასუფთავებთ, კულერის გასუფთავებაც არაა პრობლემა, თუმცა ყველგან თავი დახურული აქვს და მაცივარი გასუფთავებულია. არის აი მუშა პროცესში ნამცეცები დაყრილი, მაგრამ ძირითადად ნახეთ, ყველაფერი არის ახალი, თქვენ აკეთებთ, თქვენ ამზადებთ, კონტეინერში თქვენდებთ, ხო? არა, ზად ჩამოდის ფარში გატარებული, მე მარტო მარილით ვაზარებ. საიდან მოდის? სამზარეულოდან. სამზარეულოდან. ეხა შეხედეთ, რა წერია რიცხვი? 12. დღეს არის ცხვია. 16-ია. და როდის გააკეთეთ? არა, დღევანდელი გაკეთე. ვიცი რომ დღევანდელია, ვუყურებ ფერი და გამომდინარე, ეხა ფერი ძალიან კარგად ვიცი, მე პროდუქტის ფერი ვუყურებ, რომ ძველი არ არის. ეს მოხარშული შეზავებული გამზადებულია. კი, როდინდელია? ეგეც ღევანდელია. რიცხვი რა აწერია, მოდით ნახოთ. 14. 14, 12. ანუ ეს არის თქვენი ეტიკეტის მიხედვით. ორი დღის და ეს არის 4 დღის. ამ დროს სიმართლეს არ შეესაბამება. ანუ ეტიკეტირების პრობლემა გაქვთ, ხო? ხო, მიაქცეთ ყურადღებას. ძალიან ბევრი ზედმეტი ნივთია. რაც ყოველად შეუძლებელია და არ უნდა იყოს აი ამ ტერიტორიაზე, არ უნდა არსებობდეს და კუთხეები ყოლა აბსოლუტურად უნდა სუფთავდებოდეს. აქ მომსახურე პერსონალის რაღაც საკვები და ასე შემდეგ, თუმცა აი აქაც აბლაბუდები და მოუწესრიგებელია. მარტო მომსახურე პერსონალის არა, ნუ აქ ბარილი და შეფუთული რაღაცაებია, რაც პრინციპში დასაშვები არის და ნებადართულია. ესეთი პატარა მოცუცკნული სამზარეულოა, მაგრამ აი რაც არ მომწოს ნახეთ. აი შეხედეთ, ის არის, არ ვიცი, ისი შავეები, ეს ყველაფერი ზედაპირები უნდა იწმინდებოდეს და აი აქ არ უნდა ქონდეს არაფერს წოდომა. აშკარად გაჭედილია ძალიან გამწოლი, აი ეგ არის ძალიან ცუდი მდგომარეობა. და ასეთი მდგომარეობა არ უნდა იყოს, ესენი ყველაფერი უნდა სუფთავდებოდეს, სამზარეულოა და მიუღებელია. და ასე აი ღვებოდეს ცხიმი და ისე მერე მისი შედედება ხდებოდეს, ყოველთ აუშვებელია. ეს მეორადები მიტო არის ძირითადად, რომ ცხიმიდან იატაკი დაიცვან, ძალიან დიდი რაოდენობა თხვეზელის გამოცხობა ხდება და ძალიან რთულია ამის კონტროლი. სულ უნდა იყოს გამწოლი ჩართული და ტერიტორია უფრო ხშირად უნდა სუფთავდებოდეს. ეხლა რო გითხრათ, რომ ზეთი მომეწონა, გამწოვი არ მომეწონა, კედლები აქეთ ამხარე მოწესრიგებულია, აქ მოსაწესრიგებელია, ჭერს უყურებთ, რომ იწმინდება და აბლაბუდები პირველ რიგში უნდა ჩამოიფერთხოს, თუმცა აი ისეთი მდგომარეობა არის, რომ მომხარებას წყნარადა შვიდად შეუძლია მიირთვას აქ გამზადებული ღვეზელი. საცხობი ბორჯომი ვიზუალურად კარგად ჩანს და კარგად გამოიყურება, თუმცა მე ასევე აღვნიშნავ, რომ აქვეა კაფე ბორჯომი მცხეთური ღვეზელი და იმ ობიექტებს არ ვიღებთ მხოლოდ იმიტომ, რომ უკვე გადაღებული გვაქვს. წინა გადაცემები შეგიძლიათ ნახოთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ ჩამოვალთ აქ მეორედ, მესამედ და ასე შემდეგ. იმიტომ, რომ სახალხო კონტროლი ყოველთვის იქ არის, სადაც არის კვების ობიექტი ან ის ობიექტი, რომელიც მომხმარებლის ყურადღების ცენტრშია.